რენესანსის ეპოქა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გარდამტეხი მომენტი იყო კაცობრიობის განვითარების ისტორიაში. ის გახდა მომდენო ასწლეულების განსაზღვრელი და მისი გავლენა ყველა სფეროსა და ყველა კონტინენტზე გავრცელდა. Სწორედ რენესანსის ეპოქამ დაუდო დასაბამი ჩვენ დღევანდელ აზროვნების სტილს და მოვლენების აღქმის წესს. თავად რენესანსის განვითარებაში, მისი ფორმისა და შინაარსის ჩამოყალიბებაში კი უმნიშვნელოვანესი როლი ფლორენციელმა უნივერსალურმა გენიოსმა, რენესანსის ადამიანმა, ლეონარდო და ვინჩიმ ითამაშა. ის საკუთარი უნიკალური ნამუშევრებით, შესრულების ტექნიკით, ახალი აღმოჩენებით, გაბედული იდეებით და ცვლილებების მუდმივი შთაგონებით აღორძინების ეპოქის მთავარ პერსონაჟად იქცა. დამავდროულად თავად გახდა რენესანსის იდეების საუკეთესო გამოხატულება. რეალურ ისტორიაში ლეონარდო და ვინჩი საკუთარ თავს უფრო მეტად გამომგონებელს და ინჟინერს უწოდებდა, ვიდრე მხატვარს. მისი პოზიციები სხვადასხვა მართველებთან თუ მეფეებთან სწორედ საინჟინრო მიმართულების იყო. ლეონარდო და ვინჩის ჩანაწერებში უდიდესი ნაწილი სწორედ ტექნოლოგიურ ჩანახატებსა და მიგნებებს უკავია. რეალურ ისტორიაში მისი ჩანახატების უმრავლესობა რაღაც პერიოდი დაიკარგა და მხოლოდ რამოდენიმე ასეული წლის შემდეგ აღმოაჩინეს. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი მათგანი ლეონარდომ საკუთარ სიცოცხლეშივე ააგო, მათ სერიული დამზადების და განსაკუთრებული გამოხმაურების ეფექტი არ ჰქონდათ. საშიშელი ბიოლოგიური არი გამოიყენა, მოიგონა მან. ეს იყო საქონლის, ძროხის ბუშტი, ჰარდის ბუშტი, რომელსაც იყო ჩაგვალი, თუ კი რამე შეიძლება ჩაყაროს, ყველაზე ბინძური და აუტანელი. მე სპეციალურად გაცხელებული ცეცხლსა და მზეზე, მე გამყარებული და შემდგომ ამა სპეციალური სასროლი აპარატით შეიძლება ხოლმე, ეს კი თქვა ამ დახურულ სივრცეს ტერეგულებოდა და ასე შეთავაზა ჩეზარე ბორჯას, ვისთანაც იგი სამსახურში იყო და ეს იყო აბსოლუტური ბიოლოგიური არის, იმიტომ რომ თან რო ფეთქდებოდა, ცეცხლს ეკიდებოდა, იმიტომ რომ გაზების გამოყოფა ხდებოდა და იქ უბრალოდ შეუძლებელი იყო არ მოწამლული იყო ადამიანი. და ესე რეალურად ამ ხრივაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ბიოლოგიური არის ცდიდე პირველ მსოფლიოს პერიოდში, რა თქმა უნდა, ასე მიღწევები გამოყენებული იყო აი ამ პირველი ბიოლოგიური არის გამოყენებული მიერ. იმის გათვალისწინებით, რომ ლეონარდოს გამოგონებების უმრავლესობას ტექნოლოგიების განვითარებაზე გავლენა არ მოუხდენია, ალტერნატიულ ისტორიაში ჩვენ მაინც ვრჩებით ისეთი მნიშვნელოვანი გამოგონებების გარეშე, როგორებიცაა მიწის საშრობი მექანიზმები, საფორტიფიკაციო ნაგებობებზე თავდასხმითი საშუალებები, რაზე დაყრდნობითაც განვითარდა უამრავი საინჟინრო სამშენებლო მოწყობილობა. ღერძის მამოძრავებელი ბურთულა, რომელმაც ძლიერი გავლენა მოახდინა სხვადასხვა მოწყობილობებისთვის ეფექტური მოძრაობების გასაუმჯობესებლად. ორბორბლიანი ველოსიპედი, მაკრატელი, მრავალჯერადი სროლისთვის განკუთვნილი ჩახმახიანი არბალეტები და სხვა. არაჩვეული რაღაცაა, მაგალითად, რას უშობა მდინარე არნოს. ალბათ იცით, რომ მან შეეცადა, რომ გადაეგდო მდინარე არნოს, ფლორენციის მთავარი მდინარეა, ძირითადი მდინარე გარე, გადაეგდო და შემოეტარებინა ფლორენციის და შორს გაეტანა და მან გააკეთა სპეციალური დამბები. წარმოიდგინეთ, საოცარი რაღაცა გააკეთა, როდის კეთებს, კაცო, მე-16 საუკუნის დასაწყისია, გადაიტანა, მართა გადაიტანეს, დაიწყეს გადათხრა, გადათხრეს ყველაფერი, მაგრამ როგორც ისეთო ხოლმე ლეონარდო მე საოცარითვის რომ ქონდა, გაიპარა მე საქმიდან, იმიტომ რომ ბოლომდე არ მიიყვანა და მაგრამ ფაქტიურად ის რასაც ახლა ლეონარდო გაკეთებდა დღეს და დღეს არა უკვე უგეთოდაც იგივე პანამის არხის გაკეთების დროს თავიდან ბოლომდე გამოყენებული იქნა ეს მიღწევები. რა თქმა უნდა, მისი ნაშრომები გავლენას ახდენენ ყველა იმ ადამიანზე, ვინც შემდეგ მოგვიანებით მუშაობდნენ იმ ამა თუ იმ პრობლემის გადაჭრაზე სხვადასხვა სფეროში, მაგალითად ავიაციაში, თქვენ რომ აიღოთ ავიაციის ისტორიის სახელმძღვანელო, იქ ნახავთ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უკავია სწორედ ლეონარდოს კვლევებს. სპეციალურად მიდიოდა ბაზრებში, ყიდულობდა ჩიტებს მათ და შემდეგ უყურებდა როგორი არის მათი ფრენა და ჰაერთან მათი ურთიერთობა. ამის საფუძველზე შემდეგ ის ხატავს პირველ საფრენ აპარატებს და პირველი საფრენი აპარატებისათვის სწორედ ეს ნახაზები იქნა გამოყენებული. აქედან გამომდინარე ესეთი სასაცილო შედარება, მაგრამ ჩვენ შორს ვერ გავფრინდებოდით ადამიანები, რომ არა ლეონარდო ეს პირდაპირი და გადატანილი მშვენიერი ადამიანი, რომელსაც ვერ შევწუნებით. ეს ყველა ვიცით, ნეტაგლებას ვიცით, ხსენი ლეონარდო შედა ვამოთ, ეს წარმოუდგენელია, იდუმალებით სასპრინჯი იდუმალება. თუნდაც გაზიქსავთ მისი არაჩობად ბოლო პერიოდის ნამუშევარი, თითი როგორც ასეულეს იოანე წინასწარმეტყველი ხო როგორ არის და როგორი ყურება, რა თვალები აქვს. აი ეს არის ლეონარდო. რა თქმა უნდა, პირველში ლეონარდო არის იდუმალება. ამოუხსნელი და ამოუცნობი. ის როგორც სამყარო, ის როგორც ჰორიზონტი, როცა ვერასდროს ვერ დაეწევი. ყოველთვის გადავაიქით, ხო, ჰორიზონტი. ასე ლეონარდო, ასე რეალურად ამის გარეშე, ამ იდუმალების გარეშე სამყაროში, სადაც შემეცნებას არსებობს, მე მგონი აზრი არ აქვს. ლეონარდო შეიძლება ითქვას არსებობის გამართლების, ოფირების გამართლების გენიოსი. ნუ ასეა და რა ვქნით.
განარტოს გაბედული ნაბიჯები და ამავდროულად მისი წარმატება მისაბაძი მაგალითი გახდა არაერთი სხვა გენიოსისთვის. მართალია, ამ საუკუნეების განმავლობაში ლეონარდო არ იყო ერთადერთი და თუნდაც უშუალოდ ყველა გარდატეხის და რეფორმის შთაგონების წყარო, მაგრამ ან თავისი შემოქმედებით დაამკვიდრა ცვლილებების აუცილებლობის და წარმატების ეპოქა. ლეონარდო, უნდა ვთქვათ, მიქელანჯელოც, რაფაელიც, ბოტიჩელიც, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ამ სიბნელისაგან, ამ კარჩატკეტილობისაგან ათავისუფლებენ ადამიანებს. მე ხელოვნებაში ლეონარდო შევადარებდი მაცხოვარს, იმიტომ რომ მაცხოვარი რა არის? მაცხოვარმა დაგვანახა, რომ ჩვენ ვართ ადამიანები ღვთის სახით და ხატად შექმნილი, ჩვენ ვართ ღვთაებრივი არსებები. აი ეს გააკეთა ლეონარდო, ჩვენ გვაჩვენა, რომ ხელოვნება არის ღვთაებრივი და ადამიანი არის ამ ღვთაებრიობის ამოსავალი წერტილი.